გადი აქედან თო. რა სიტი და სულ რაღაცებს რომ თბილისის დინამო გახდა ჩემპიონი მე-15, ერთი ნორმალურად არ თქვი ხალხთან რა, რომ რაღაცა მოიგო და ისა რა, ისინიც განაშაპანურებს რა, ეგრე არ არის რა, მე ვიტყვი მაგას, კაი? იტოგში გახდა რა ისევ ჩემპიონი თბილისის დინამო, ძლივს გადაასწრო რა ის ამ სოფლელებს რუსთავი და ზესტაფონი და ისინი რა და ეხლა რა მინდა ვთქვა რომ მართლა ულოცავ რა და ძალიან სიმბოლურია რომ რაღა 91 წელს გახდნენ ჩემპიონები რა ჩვენები რა და დავით ყიფიანი დარასელია შენგელი აი გუშინაც უყურებდი კადრებს და აი ცრემლები მომადგა მართლა რა რომ კოტე მახარაძის ხმა რომ ახსენდება ნიკო ნაშე სტალიცაო გრუზიი და მერე კგბ-ში დაიბარეს ტიპი რა ხდებოდა ვაფშე ეს გაზდა მანჩესტერ სიტი. ერთი გეთქვა არ შეიძლება დატო რომ მოვიგეთ 91-ში არავის არაფერი აღარ აქვს. მერე იტყვიან საქმეს არ აკეთებთ, არაფერს არ აკეთებთ თო. რა რა ბიჭებმა რა ბურთები გაიტანეს რა. რაღაც მოდი ეხა ეგეთ რაღაც პოზიტიურ ნოტაზე რა, ამდენი პოზიტიური ნოტა ვაფშე გასწორებს აღარ არის რა, სულ რაღაც ხალხი ისეა და ამიდის.